მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ აქ, მოგდანებით დიდი მადლობა, გილოცავთ ჩვენ ცხოვრობას და მთელ ქვეყანას გილოცავთ ჩვენ ცხოვრობას. ჩვენ დღეს მე და ჩემი კოლეგა, მაჟორიტარი კანდიდატი ლელოსი, თერჯოლაში, ტყიბულში, ზესტაფონში და ბაღდადში შემოგთავაზებთ ლელოს ინიციატივას, რომელიც განსაზღვრული არის იმ ადამიანებისთვის, რომლებიც სწორედ ჩვენ სამაჟორიტარო ოლქებში ძალიან მძიმე შრომით არიან დაკავებულები, გულისხმობ მაღაროელებს, როგორც ჭიათურის მაღაროში, ის შახტაში და ზესტაფონში და ასე შემდეგ. ანუ მე მივესალმები ამ ადამიანებს კიდევ ერთხელ და მინდა შეთავაზოთ ჩვენი შემოთავაზება, რომელიც გულისხმობ შემდეგ რამეს. ლელოს გადაწყვეტილებით, ლელოს ხელისუფლებაში მოსვლის დროს, შემთხვევაში და ეს იქნება ასე, ჩვენ თავაზობთ მაღაროელებს და ყველა ადამიანს, ვინც მძიმე შრომას ეწევა, რომ მათი პენსია იქნება ორმაგი, რაც არის დღეს სოციალური შემწეობა, ანუ 440 ლარი. და ეს იქნება ასე, ვინაიდან ამ ადამიანებმა წლების განმავლობაში ეს დაიმსახურეს და დღესაც ეწევიან ძალიან მძიმე შრომას. ჩვენ, როდესაც ვისაუბრებით მაღაროელებს, ისინი ხშირად საუბრობენ ხოლმე იმაზე, რომ საპენსიო ასაკის მიღწევაც კი პრობლემა არის, ამაზე უფრო აქტიურად ილაპარაკებს ჩემი კოლეგა ანა ბიბილაშვილი და მე ვფიქრობ, რომ საპენსიო ასაკის გადასახედია ისევე როგორც ხელფასების ნაწილი, იმიტომ რომ ამ ადამიანების ხელფასი არის ძალიან მინიმალური და ძალიან მკივნეულია ეს თემა, იმიტომ რომ მაგალითად ჭიათურის მაღაროში დასაქმებული ადამიანების ხელფასი მერყეობს 500-დან 1300 ლარამდე, სიმძიმიდან გამომდინარე, მაშინ როცა 10-ჯერ, 20-ჯერ და უფრო მეტჯერ მეტია მენეჯმენტში დასაქმებული ადამიანების რიცხვი და არ ვამბობ შეგნებულად ამ რიცხვს, იმიტომ რომ ძალიან დიდია. აქედან გამომდინარე, ლელო მუშაობს იმაზე, რომ ეს ნაწილიც, რაც შეეხება პენსიების ხელფასების ნაწილს, იყოს გადახედილი და ჩვენ უახლოეს მომავალში შემოგთავაზებთ ლელოს ხედვას ამ საკითხთან დაკავშირებით, როგორ ვაპირებთ ეტაპობრივად ამ ადამიანების ანაზღაურება იყოს ზუსტად ისეთი, როგორიც მათ დაიმსახურეს. ამიტომ მივმართავ მაღაროელებს ჭიათურაში, ზესტაფონში და ყველგან ტყიბულში და სადაც არიან დასაქმებულები, რომ ჩვენ ვართ თქვენს გვერდით, ჩვენ მოვდივართ თქვენთან ერთად. თქვენთვის მოვდივართ და თქვენაირი ადამიანებისთვის მოვდივართ, რომ ასეთ მძიმე და კატორღულ შრომაში არ იყოთ და ასეთი, არ ვიცი, დამამცირებელი ანაზღაურება არ გქონდეთ და ეს იქნება ასე და მე გპირდებით, რომ ეს იქნება ასე. ეს არის პირველი ნაწილი ჩვენი შემოთავაზების. ეხა მეორე და კი არანაკლებ მნიშვნელოვანი ნაწილი, რომელიც უკავშირდება და ასახული არის ლელოს მარშალის გეგმაში და მე უნდა გითხრათ, რას გულისხმობს ლელოს მარშალის გეგმის ნაწილი, რომელიც ითვალისწინებს სახელმწიფოს მიერ ლიცენზირებული კომპანიების შესახებ ინიციატივას, რომლებიც ვალდებულები იქნებიან, რომ განათავსონ საკუთარი 20%-იანი წილი საფონდო ბირჟაზე. და ამას მე თქვენ აგიხსნით ახლა ჯორჯიან მანგანეზის მაგალითზე და რატომ უნდა მოხდეს ეს ასე და რატომ უნდა იყოს სხვა საწარმოებთან დაკავშირებითაც სახელმწიფოს პოლიტიკა და დამოკიდებულება ასეთი. მაგალითად, აი ნახეთ, სპეციალისტების შეფასებით ის მარგანეცი, რომელიც მოიპოვება ჭიათურაში, არის ძალიან მაღალი ხარისხის და შესაბამისად აქვს ძალიან მაღალი ფასი მსოფლიო ბირჟებზე. სასაცილოა ის ანაზღაურება, რასაც იღებს გლეხი, რასაც იღებს მესაკუთრე და რასაც იღებენ ზოგადად ჯერჯერ ჭიათურის მოსახლეობა, რომლებსაც აქვთ ეს მარგანეზი, ეს საბადო. სამაგიეროდ სარგებლობს ჯორჯიან მანგანეზი, რომელსაც 49-წლიანი ლიცენზია აქვს და ლიცენზიის პირობები ამდრომდე ვერ გავიგეთ როგორია, ვინაიდან 2006 წელს, როდესაც სახელმწიფოს და კომპანიას შორის დაიდო ხელშეკრულება ამ ლიცენზირების პირობებთან დაკავშირებით, დაედო გრიფი და იმის შემდეგ ვითხოვთ ამ გრიფის ახსნას და ამ გრიფის ახსნა ამდრომდე ვერ მოხერხდა იმ მარტივი მიზეზის გამო, რომ მეტყობა ეს არავის ინტერესებში არ შედის. შესაბამისად, არავინ არ იცის რა რაოდენობის მოგება, რა რაოდენობის შავი ოქრო გაედინება ჭიათურიდან. ეს არის ძალიან დიდი რაოდენობის, მე შემიძლია გითხრათ შავის ციფრები, რომელიც ვიცი, რომ მილიარდს აჭარბებს ყოველწლიურად და არაფერი არჩება სახელმწიფოს, არაფერი არჩება ჭიათურას, არაფერი არჩება რიგით მოქალაქეს და ეს არ იქნება ასე. და ეს უნდა იყოს სხვანაირად, იმიტომ რომ თავმოყარე სახელმწიფომ უნდა იცოდეს საკუთარი რესურსის ფასიც, საკუთარი მოსახლეობის ფასიც და დასაქმებული ადამიანების ფასიც. ამიტომ
ლელოს ეს მარშალის გეგმის ეს ნაწილი არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი სწორედ ამ ასეთი კომპანიების ასეთ კომპანიებთან მიმართებაში. ეხლა რა მოხდა? სასამართლოში უჩივლა კომპანიას ჯორჯიან მანგანეზი შემოვიდა 2006 წელს აი ამ ჭიათურის მართვაში, ასე ვთქვათ, და უფრო ადრე შევიდა, ცოტა უფრო ადრე ზესტაფონში და ვარციხეში. ანუ ეს კომპანია პრაქტიკულად ოპერირებს ამ სამ რაიონში და ამის შემდგომ იმდენად დიდი იყო გარემოზე მიყენებული ზარალი და ზიანი, რომ 2017 წლის მაისში სასამართლომ სახელმწიფოს დავალებით სახელმწიფომ უჩივლა კომპანიას, სასამართლომ მიიღო გადაწყვეტილება და დროებითი მართველი შეიყვანა კომპანიაში. დაახლოებით 365 მილიონზე არის ლაპარაკი, რომელიც იყო ზიანი, რომელიც მიადგა ამ რაიონს. ამ დრომდე არ ვიცი, დროებითი მართველი შესვლის შემდეგ გადაიხადეს ეს ფული, არ გადაიხადეს, არ გადაუხდეთ, რატომ არ გადაიხადეს, რას აპირებენ. თუ აქამდე იყო ერთი მენეჯმენტი, ახლა არის ორი. თუ აქამდე ჭამდა ერთი მენეჯმენტი, ახლა ჭამს ორი. ბარბაროსების შემოსევაა ჭიათურაში. და ამ ყველაფერს ხელმძღვანელობს არც მეტი, არც ნაკლები ბიძინა ივანიშვილის საყვარელი დეიდაშვილი, უჩა მამაცაშვილი. და ბოლოს ბიძინა ივანიშვილმა მიაღწია იმას, რომ შევიდა ჯორჯიან მანგანეში და ამ უზარმაზარ ქონებას, რომელიც აქვს სახელმწიფოს, ფლობს ბიძინა ივანიშვილი და ის ადამიანები, რომლებიც ჩართულები არიან ამ საქმეში. ეხა ვინ არის ეს მენეჯმენტი? ნიკა ჩიქოვანი არის დროებითი მართველი, რომელსაც სახელმწიფომ სამტრიანი ვადა მიმდინარე წლის მაისში ასევე გაუგრძელა და კიდე სამი წელი უნდა იყვნენ დროებით მართვაში და ეტყობა ძალიან ბევრი მილიარდი უნდა წაიღონ სახლში ბიძინა ივანიშვილმა, უჩა მამაცაშვილმა, დიაკაპანაძემ და დანარჩენებმა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამას ემატება ისიც, რომ ადგილობრივი დასაქმებული, ადგილობრივ მეწარმეებს უკვე ძალიან სერიოზული პრობლემები ექმნებათ, რაც ასევე ნიშნავს იმას, რომ დიდი ალბათობით ძალიან მალე ადგილობრივ მეწარმეებსაც განდევნიან აი ამ სიტუაციას. აი ესეთი მძიმე რეალობა არის ჭიათურაში. აი ამ მძიმე რეალობაში ცხოვრობს ხალხი. აი ამ მძიმე რეალობაში მყოფ ადამიანებს, რომლებიც შედიან მაღაროში და არავინ არ იცის ცოცხალი გამოვლენ თუ არა, კიდევ აშანტაჟებენ, კიდევ ემუქრებიან, რომ იმ სამსახურსაც დაკარგავენ, რომელიც არის იმდენად მინიმალური და იმდენად სასაცილო, რომ აი არც ვიცი სატირალი რო არის. ამის წინააღმდეგ მოდის ლელო და ჩვენ აუცილებლად გავათავისუფლებთ ამ ადამიანებს მსგავსი ტიპის ნახისგან. კიდევ ერთი 49 წლიანი ლიცენზია არის ის, რომელიც თავის დროზე გაფორმდა. ესე იგი 2055 წლამდე კომპანია ჯორჯიან მანგანეში უნდა იყოს ეს კომპანია, ისე რომ ჩვენ არ გვეცოდინება რა მოგებაზე გადიან, რას აკეთებენ, სად რა ფული მიდის, როგორ მიდის და ასე შემდეგ. მეცაც გეტყვი, ამდენი ხანია ვითხო მომცენ მონაცემები საწარმო ტრამვების და საწარმო საქმიანობის დროს დაშავებულების შესახებ და გარდაცვლილების შესახებ და ამ დრომდე ეს ინფორმაცია არ მაქვს მას უყოფილი და არ მომაწოდა კომპანიამ მარტივი მიზეზის გამო, რომ ეს არის კატასტროფულად დიდი ციფრი. და არც ერთ შემთხვევაში არ ხდება ამ ადამიანების და მათი ოჯახებისთვის გარკვეული კომპენსაციების გადახდა, ან თუ ხდება იმდენად მინიმალურია, რომ უბრალოდ არ შეიძლება ამაზე ლაპარაკი. ამდენი ხანია ვითხოვ, რომ ეს მომაწოდონ. აი რატომ უნდა იყოს გამჭვირვალე? აი რატომ უნდა იყოს 20% გატანილი ბირჟაზე? აი რატომ უნდა იყოს თითოეული მოქალაქე თანამონაწილე იმ პროცესის? სად მიდის, როგორ მიდის, რაში იხარჯება და ვის რამდენი მიაქვს ამ ქვეყნიდან? და ბევრი მიაქვს, ლაპარაკია მილიარდებზე. თქვენ უნდა ჩახვიდეთ და ნახოთ ახლა რა ხდება ჭიათურაში. განსაკუთრებით ბოლო 2-3 წლის განმავლობაში არის იქ რამდენიმე სოფელი, დაახლოებით 10 სოფელი, სადაც მარგანეცის მარაგია. შეიძლება ითქვას, რომ ნასახლარია, ნასოფლარია, უბედურება ტრიალი, ბარბაროსების შემოსევაა ჭიათურაში. სწორედ ამიტომ კიდევ ერთხელ ხალხს უსვამ, არამხოლოდ დროულია, დაგვიანებულია მსგავსი ტიპის ინიციატივები და რაც შეიძლება სწრაფად უნდა დავიწყოთ ჩვენ გათავისუფლება, რაც შეიძლება სწრაფად უნდა დავიწყოთ ჩვენი ბუნებრივი სიმდიდრეების მოხმარება, ისე რომ სახელმწიფოს დარჩეს ეს სიმდიდრე და არა ვიღაც არცი ძლიერი მადარი ოქ ასეთ ადამიანებს. ეხა კიდევ ერთი პრობლემა, რომელიც არის ამ ქალაქში,
2019 წელს გადაწყვიტა მენეჯმენტმა ჯორჯიან მანგანეზის რომ შეფესებად გადააქციოს მაღაროები. Არავინ არ იცის რატომ არის ეს შეფესები. მე მაქვს გარკვეული ეჭვები, რომლის შესახებაც უფრო მომზადებულად უახლოეს დღეებში მე თქვენ მოგაწვით ინფორმაციას მეიდან ინფორმაციებს ველოდები და ესიც არის გარკვეული კორუფციის და გარკვეული გაუგებრობების და გარკვეული გარიგებების წყარო. Სწორედ ამიტომ მე ახლა მივმართავ ყველას ხელისუფლებაშიც, ოპოზიციაშიც, საზოგადოებაშიც, ძიმე მრეწველობაში დასაქმებულებსაც, არამარტომად მთელ საქართველოს ასეთი ინიციატივებით ჩვენ ძალიან სწრაფად უნდა გამოვიყვანოთ ქვეყანა კრიზისიდან. ძალიან სწრაფად უნდა დაუბრუნოთ თითოეულ რაიონს და ზოგადად ამ ქვეყანას თავისი სიმდიდრე. Და სწორედ აი ესეთი თავგასულობა უნდა დავასრულოთ ჩვენ 31 ოქტომბერს. ამიტომ მივმართავ ყველას. იყავით ძალიან ყურადღებით. ახლა არის ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი ჩვენს ქვეყანაში. უნდა დასრულდეს ეს ბარბაროსობა, უნდა დასრულდეს ეს გაუგებრობა, რომელიც მთელი ამ ხნის განმავლობაში შეიქმნა. და კიდევ ერთი და ბოლო და მე აუცილებლად ჩემს თავისათმოს სიტყვის ანა, ძალიან მაგარი გოგო, რომელიც იბრძვის ამ თავის ოლქში. ეს პრობლემა არ დაწყებულა ახლა. ეს პრობლემა დაიწყო მიხეილ სააკაშვილის ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის დროს. საიდუმლო გრიფი დაედო ნაციონალური მოძრაობის დროს აი ამ ბარბაროსულ ხელშეკრულებას. ეს საიდუმლო გრიფი არ გახსნა ბიძინა ივანიშვილის ქართულმა ოცნებამ. ეს საიდუმლო გრიფი უნდა გავხსნათ ჩვენ და გავხსნით აუცილებლად. და ჩვენ აუცილებლად დაუბრუნებთ საკუთარ ქონებას ამ ქვეყნის მოსახლეობას. ძალიან დიდი მადლობა. ანა, დიდი მადლობა. მოგესალმებით. სრულიად საქართველოს გილოცავ სვეტიცხოვლობას. გავაგრძელებ ანის თემას. ჩემს ოლქში, ორ ქალაქში და ამას კიდევ ემატება თერჯოლაც, ზესტაფონში, ტყიბულში და უკვე თერჯოლაშიც არის სერიოზული პრობლემები ეკოლოგიური. რომელსაც ქმნის ფერო, რომელსაც ქმნის ტყიბულის ქვანახშირის საწარმო და უკვე თერჯოლაშიც იქნება ახალი მცირე ფეროები, ასე ეძახი. დავიწყოთ ზესტაფონით. ზესტაფონში დასაქმების პრობლემის შემდეგ მეორე პრობლემა დასახელებენ ჰაერის ხარისხს. ხშირ შემთხვევაში ადამიანები, როდესაც მხვდებიან, მეკითხებიან, რას ვაპირებთ ეკოლოგიასთან დაკავშირებით. ზესტაფონი არის ერთ-ერთი პირველი, რომელსაც უმძიმესი მდგომარეობა აქვს ჰაერის ხარისხით და უმძიმესი მდგომარეობა აქვს დინარის წყლის ხარისხით. ზესტაფონი არის პირველი სიმსივნური დაავადებებით. აქ ადამიანები იხოცებიან იმიტომ, რომ 5000 ადამიანს დაახლოებით ჰქონდეს სამუშაო ადგილი. ზესტაფონიდან გაედინება მილიონობით ლარი და არაფერი არ რჩება ქალაქში გარდა დაავადებებისა და გარდა ეკოლოგიური პრობლემებისა. და რაზეც ანი მისაუბრა, ამის თავარი და მთავარი პრობლემა არის იმაში, რომ არ ხდება კონტროლი. არ ვიცით კონკრეტული ციფრები, არ გვაწვდიან კონკრეტულ მონაცემებს და რეალურად ვერ ხერხდება შესაბამისი გადაწყვეტილებების მიღება. სწორედ მარშალის გეგმით და სწორედ ლელოს ინიციატივით. ყველა საწარმო, რომელსაც აქვს ლიცენზია სახელმწიფოსი, ყველა საწარმო, რომელიც გავლენას ახდენს ქვეყნის ეკოლოგიაზე და იყენებს ქვეყნის ბუნებრივ რესურსს, 20% აუცილებლად უნდა გავიდეს ბირჟაზე და აუცილებლად უნდა გადავიდეს მოსახლეობის ხელში. ეს შესაძლებლობას მიცემს თვითონ თანამშრომლებს ამ საწარმოებისა, რომ თვითონ აკონტროლონ ხარისხი. გადავიდეთ ტყიბულზე, რომელიც უფრო უარეს მდგომარეობაში. აქ არის ჰაერის დაბინძურება, აქ არის მიწის დაბინძურება, აქ არის წყლის დაბინძურება და აქ ფაქტობრივად არ არსებობს შრომის უსაფრთხოება. არ არსებობს შრომის უსაფრთხოება, ადამიანები მიდიან ყოველდღიურად სამსახურში და არ იციან დაბრუნდებიან თუ არა. ამ ადამიანებს არ გააჩნიათ შესაბამისი დაზღვევა. მე ვიცნობ ერთ-ერთ
უკვე ყოფილ მეშახტეს, რომელსაც მიიღო ტრავმა, შეზღუდული შესაძლებლობის პირია, ვერ გააგრძელა მუშაობა, ის დღეს ვერ იღებს ვერც პენსიას, ვერც დაზღვევას, ვერც სოციალურ შემწეობას და ადამიანი დარჩა ფაქტობრივად შემოსავლის გარეშე. იმიტომ რომ ტრავმა მიიღო სამუშაო ადგილას. მე ვხვდები მეშახტეებს ყოველდღიურად და ტყიბული ქნის დაახლოებით 1300 სამუშაო ადგილს, მინიმალური ანაზღაურებით 350-დან 800 ლარამდე, რომელიც ფაქტობრივად კი არა საერთოდ ვერ ანაზღაურებს იმ შრომას, რომელსაც ეს ადამიანები წევენ 400 მეტრის ქვემოთ. და მეუბნებიან, რომ საპენსიო ასაკამდე ვერ აღწევენ. და ჩვენი ინიციატივით ჩვენ ვიბრძოლებთ იმისთვის, რომ შევიტანოთ ცვლილებები იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ასეთ მძიმე შრომას ეწევიან, რომ საპენსიო ასაკი გადაიხედოს. გადაიხედოს აუცილებლად და გადაიხედოს აუცილებლად მათი დაზღვევა. ადამიანებს არ უნდა ეშინოდეთ სამუშაოზე მისვლა. ჩვენ არ უნდა შევწიროთ ბუნება და საქართველოს ბუნებრივი რესურსების შრომის და სამუშაო ადგილების შექმნას. ჩვენ შევიტანთ ცვლილებებს ასევე გარემოს დაცვით საკითხებში. დღეს ხდება შერჩევითობა. ვიღაცისთვის დაშვებულია ფილტრი, ვიღაცისთვის არ არის, ვიღაცისთვის დაშვებულია შრომის უსაფრთხოება დაცული არ იყოს, ვიღაცისთვის არის. და ეს არის ძალიან მარტივი კორუფციული გარიგებების შესაძლებლობა. ესეც აუცილებლად გადაიხედება. და იქნება ცხადი და ძალიან კარგად გაწერილი. ჩვენ შევიტანთ ამ ცვლილებებს, ლელოს შეიტანს ამ ცვლილებებს და მარშალის გეგმით ეს არის ძალიან კარგად წარმოდგენილი და ის ადამიანები, რომლებიც ჩემი ოლქის, ანის ოლქის მასშტაბით ცხოვრობენ და დღეს არიან წნეხის ქვეშ, დღეს არიან შიშის ქვეშ და დღეს ზარალდებიან ასეთი საწარმოების ფუნქციონირებით, იქნებიან მოგებული და გაცილებით უკეთეს პირობებში მოუწევ ცხოვრება. კიდევ ერთ რამეს დავამატებ, რომელიც ეხება ძალადობას და ხალხს უსვავ, სრული პასუხისგებლობით ვაცხადებ. არც ერთ მაღაროელს, არც ჭიათურაში, არც ზესტაფონში, არც ტყიბულში არ უნდა ამ პირობებში ცხოვრება. არც ერთი მაღაროელი არ ირჩევს ქართულ ოცნებას. ამიტომ მიმართავ ახლა ქართულ ოცნებას. დაანებეთ ამ ადამიანებზე ზეწოლას თავი. დაანებეთ ამ ადამიანების დაშანტაჟებას თავი. დაანებეთ ამ ადამიანებზე არანორმალური ჩაგვრის რეჟიმის გაგრძელებას თავი. და მიმართავ ახლა ამ ადამიანებს. არაფრისაც არ შეგეშინდეთ. ჩვენ მოვდივართ იმისთვის, რომ გავიმარჯოთ ერთად. და ეს იქნება ასე. იმიტომ რომ არც ერთ შემთხვევაში აღარ შეიძლება ცხოვრების ასე გაგრძელება, არც ერთ შემთხვევაში აღარ შეიძლება შეგუო იმას, რასთან შეგუებაც არ შეიძლება. ძალიან დიდი მადლობა იმ გამძლეობისთვის და იმ ძალიან მაგარი პოზიციისთვის, რომელიც გაქვთ თითოეულ თქვენთანაც, რაც მე ვიცი, რომ ეს არის ასე. ძალიან დიდი მადლობა.